საქართველოს ევროპული მომავლისთვის, ასე ქვია გერმანიის სოციალ-დემოკრატიული კავშირის მწვანეებისა და თავისუფალი დემოკრატების მიერ ბუნდესტაგისთვის წარდგენილ რეზოლუციას, რომელსაც დღეს კენჩში უყურიან. კენჩში ღამდე გაიმართა დებატები. დოკუმენტში დეპუტატები ითხოვენ, რომ გერმანიის მთავრობამ აღარ დაუშვას შემდგომი პროგრესი საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესთან დაკავშირებით, ვიდრე ქვეყანაში მოქმედებს კანონი, ეგრეთ წოდებული უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. დოკუმენტის მიხედვით, გერმანელი კანონმდებლები მოითხოვენ ასევე ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის კანონმდებლობის გაუქმებას, როგორც ხალხის უფლებების შემზღუდველი კანონის, მოთხოვნებს შორისაა ოფშორული კანონის გაუქმებაც. Აქ საუბარია იმ შემზღუდავ ღონისძიებებზე თუ სანქციებზე, რომელიც დაწესებულია უკვე რუსეთის მიერ საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან. Da, laparatia, ისევე tu ce-au făcut, tu am ce-au făcut, bolonde tu ce-au făcut, aia muzda meore, ce-au făcut, punct, paragraf, sadat, ceria, rom, arunda, muhtes, sancție, pisguerdi, salva. Robert, ce-am spus, partnerii, Germania, რომელსაც აქვს გადამწყვეტი სიტყვა ევროკავშირში, საქართველოს გაწევრიანების კუთხით, რა თქმა უნდა, ამ რეზოლუციით ქართველი ხალხის არჩევანს უჭერს მხარს, ისევე როგორც საქართველოს დემოკრატიას, თუმცა იქვე, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ არის გამეორებული ის მძიმე რეალობა, რომელიც ქართმოსებამ შექმნა ევროკავშირის კარის გამოჯახუნებით, იმ ანტიდემოკრატიული ქმედებებით და კანონებით, რომელიც გახდა ბარიერი ქართველი ხალხის Europelebis და ამერიკელების თავაზიანი ხალხია და მართლა უყვართ ეს ქვეყანა და მართლა უნდათ რომ საქართველო წინ წავიდეს. Ამიტომ ძალიან დიდხანს ითმენდნენ, ძალიან დიდხანს ითმენდნენ და ბოლო-ბოლო ყელში ამოუვიდათ. Და ევროპარლამენტის რეზოლუცია იქნება თუ ის რაც ითქმის ხოლმე შეერთებული შტატების სენატში თუ აგერ ბუნდესტაგში რასაც იღებენ, ეს არის ამათვის პასუხის გაცემა, ჯეროვანი პასუხის გაცემა. Როგორც ევროპარლამენტში დარწმუნებული ვარ, დების მიერ სათათაო ქვეყანაშიც ყავს ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობას რაღაც კოლექტიური ჯგუფი, რაღაცა ლობისტებიც, რომლებიც ამზადებენ ამ ყველაფერს და შემდეგ ლობირებენ ამ თემას. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აი ამ ეს ლობიზმი, აი ეს ორმაგი სტანდარტები, ეს აი სრულიად შეუსაბამო შეფასებები საქართველოს და მიმართებაში პასუხგაცემული იქნება 26 ოქტომბერს ჩვენი ღირსეული ქართული საზოგადოების მხრიდან. მეგობრებო, დიახ, იქნება ძალიან ბევრი შემოტევა გარედან. Რაც უფრო მოახლოვდება არჩევნები, მით უფრო გამძაფრდება საქართველოს შიდა ჩარევის, შიდა საქმეებში ჩარევის მცდელობები. Მით უფრო გამძაფრდება ცუდი ნეგატიური განცხადებები. Იმიტომ რომ ოპოზიცია საქართველოში აღარ არსებობს, არ არსებობს მათი როლი, გარდა იმისა რომ ისინი დავალებებს ასრულებენ, რასაც ეუბნებიან, ამიტომ მოუწიათ გარე აქტორებს ჩაანაცვლონ ქართული ოპოზიცია იმისათვის, რომ მათ ბარიერი მაინც გადალახონ. Სამწუხაროდ ელჩებსაც კი მოუწიათ მათი ჩაანაცვლება.